გამარჯობა ყველას გილოცავთ. გამარჯობა. ეს პატარა გოგონა თავი ბავშვები კარგად არიან. დინამიკია. ეხლა არ უნდა ბოლომდე გავსება და. დავლოცოთ ეს ოჯახი. დაგვლოცავთ თქვენ და თქვენი სახელით. ყველა ხელოვერი და ყველა ის ადამიანი, ვინც არის. აი ეს მდგომარეობაში ნატურლობს და ლოცავს და სულ ახსენდება თავისი სახლი და თავისი კარი. მოდი ყველა ის ადამიანი დავლოცოთ. ცოცხლ გაიხარა. და თქვენთან ერთად მინდა დავლოცო აი ეს პოლიციელები და ის ჯარისკაცები, რომლებიც ეხლა დგანან მორიგეობაზე. ცოცხლ მე ყოველთვის ამას ამბობდი და ეხლა იგივე ცხიდალთან, იგივე ახალგორთან, იგივე ავღანეთში დღეს ადამიანები, ჩვენი პოლიციელები, ჯარისკაცები ეწევიან მორიგეობას და მე მინდა მათ ვუსურვოთ, რომ ყველა მათგანი ჯანმრთელი და ცოცხლად დაბრუნებულიყო საკუთარ ოჯახში. რაც არ შედებულა, რაც გაკეთებულა, რაც გალამაზებულა. მოდი ვისურვოთ, რომ ეს ყველა არც ერთი არ დანგრეულიყოს, არ გაფუჭებულიყოს და ჩვენი და ჩვენი შვილების კეთილდღეობის მოხმარებოდეს ყველაფერი, რაც ჩვენ გაუკეთებია, ჩვენმა მამებმაც გაუკეთებია, ჩვენ მამებმაც გაუკეთებიათ, ჩვენც მადლობა ღმერთს მოგვეცა საშუალება ვთქვათ, რაღაცა გავაკეთეთ და ღმერთს მახსოვს ეს ჩვენებრივ ჩვენ შვილებს დარჩეს. მე ჩემი ოცნებაა, რომ გორშიც ისეთივე რამე გაკეთდეს, რაც დავიწყეთ გორში ის ქუჩა და ის გორის ციხე, ღმერთმა ქნას, რომ მოგვეცეს საშუალება, რომ მე თუ არა სხვას მიეცეს საშუალება და თქვენ მოგეცეთ საშუალება, ყველას მიეცეთ საშუალება, რომ გაშენდეს და გაკეთდეს გორში და არა მარტო გორში, ყველა ქალაქში, ყველაზე გალამაზდეს და იმისათვის, რომ ჩვენ ოჯახებს ჰქონდეთ სამუშაოები, დასაქმება რო იყოს, შემოსავალი რო იყოს და ყველაფერი კარგად რო იყოს. იქიდან რომ გადავიღო ორი კადრი ბავშვების და მერე დავკეტე. იმენა რო დაიწყო. ერთი წამი. ჩვენი გაკეთება. არა, ზოგჯერ მადლობას ვუძახობ, ზოგჯერ რაღაცა ჩხომობდი. ჭირან მოუკლობ. სრულიად საქართველოს მივლოცოთ ახალი წელი სიხარულის, ბედნიერებისა და არაბაჯან მერც კი ყოფილიყოს დღევანდელი დღე, რამდენი ახალი წელი. გილოცავ, აბა. ყველას. გილოცავთ ყველას. ყველას. მე კიდე ერთხელ გავიმეორებ, მე მინდა ამ ოჯახს მიულოცო ახალი წელი, ბედნიერი ყოფილიყოს. აქ სამი თაობა ცხოვრობს და ეს არის ბედნიერი ოჯახი. მე მინდა ყველა ვინც კი ცხოვრობს დღეს საკუთარ ეჯახს შორის, უსურვო ბედნიერება, ჯანმრთელობა, რაც ყველაზე მთავარია. უსურვო ის, რომ მათ ის რა ნატვლაც აქვს, ის ყველაფერი ასრულებულიყოს.